ასახავს თუ არა უცხოური მედია ქართულ პოლიტიკურ რეალობას. ერთი მხრივ გამოცემა ჰილი იმის შესახებ, რომ ქართული ოპოზიცია წინასაარჩევნო დავაში ობამას ადმინისტრაციის ჩაბმას ცდილობს. მეორე მხრივ ბრიტანული თაიმსი იმის შესახებ უნდა აღყვეს თუ არა საქართველოს პრეზიდენტი ავტორიტარიზმის ცდუნებას. რა გავლენას მოახდენს დასავლური თვალსაზრისი ქართულ არჩევნებზე? როგორ აღიქმება დასავლეთის დამოკიდებულება ქართული საზოგადოების მიერ? მთავარ კითხვას მარინა ჩიტაშვილი უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში როგორ იყენებენ პედაგოგებს პოლიტიკურ და საარჩევნო რესურსად? მაია მიმინოშვილი გადაცემაში მთავარი კითხვა. თავარ კითხვას გადაცემის პირველ ნაწილში მარინა ჩიტაშვილი უპასუხობს. გავუტოვნ მარინა, საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა, მადლობა მოწვევის. პირველ რიგში ზოგადად რომ გადავხედოთ ბოლო დროს გამოქვეყნებულ პუბლიკაციებს, როგორი არის თქვენი თვალსაზრისი, რამდენად ადეკვატურად ასახავს დასავლური მედია, გულისხმობ როგორც ამერიკულ, ასევე ბრიტანულ, ასევე ევროპულ გამოცემებს იმ რეალობას, რომელიც არის დღეს საქართველოში? გულისხმობ ძირითადად იმას, რომ არის პოლარიზებული პოლიტიკური სივრცე. აი ეს პოლარიზაცია რამდენად დაისახება უცხოურ პუბლიკაციებშიც? თუ შევხედავთ უცხოურ მედიას, უნდა ითქვას, რომ ბოლო წლებთან მიმართებაში, ალბათ 2011 წლის ბოლოდან იწყება მისი დაინტერესება და ალტერნატიული აზრის გაჩენა საქართველოს რეალობის შესახებ. მანამდე საქართველოს რეალობის შესახებ შეგეძლოთ გენახათ უფრო აკადემიურ პუბლიკაციებში, რომელიმე კვლევითი ცენტრის, ასე ვთქვათ, ანალიტიკურ დოკუმენტებში. რაჭი კარნეგის ცენტრი აქვეყნებდა ხოლმე ასეთ? კარნეგის ცენტრიც აქვეყნებდა და ჩეთემ ჰაუსიც აქვეყნებდა ამას. და შესაბამისად ძალიან ნაკლები იყო ისეთი ფართო გავრცელების მედიაში, რომელიც მეტ ნაკლებად წარმოადგენს და ყველასათვის ცნობილია ამა თუ იმ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ სუბიექტს, ან არის აზრის გამტარებელი. ასეთ შემთხვევაში მე აბსოლუტურად არ გულისხმობ, რომ ისინი ფინანსდებიან და შეგნებულად ატარებენ ამას. არამედ აქ ლაპარაკია უბრალოდ, რომ რედაქციები იქნება გარკვეული იდეოლოგიის მქონე ადამიანების მიმართ, მემარცხენეები იქნებიან მემარჯვენეები თუ ასე შემდეგ, და ისინი უბრალოდ ატარებენ ამას. ასეთი შეფასება საქართველოს მიმართ, უნდა ითქვას, რომ ფართო მედიაში იყო აბსოლუტურად სტანდარტული. ეს იყო, რომ ეს არის ქვეყანა კავკასიის რეგიონში, რომელიც ცდილობს დემოკრატიის აშენებას, მიმდინარეობს რეფორმები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა როდესაც მე ვიტყოდი, რომ ასე ვთქვა, ცოტათი სიჩუმის პერიოდი იწყება 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ, და ეს სიჩუმის პერიოდი საკმაოდ ისეთი თავიდან სიჩუმის პერიოდი, მე გულისხმობ ესეთი ზოგადი შეფასებების კვალობაზე. განსაკუთრებით ამ სიჩუმის პერიოდს პირველი უარყოფითი კონოტაციები, ან შეფასებები მეყობა 2011 წლის 26 მაისის შემდეგ, მაგრამ ეს არ ატარებს სისტემურ ხასიათს. ხოლო მის შემდეგ, რაც შედება პოლიტიკური ფიგურის სახით, ანუ ახალი პოლიტიკური სუბიექტი, ეს ნელ-ნელა ძალას იკრებს და ნუ საბოლოო ჯამში, ეხლა უკვე ამ ბოლო ორი თვის განმავლობაში ლობაში, ასე ვთქვათ, პუბლიკაციების სერიოზული ნაკადი იწყებს შემოსვლას. Ну, а в этом შემთხვევაში მართალია, მოთერთამეზე შევთანხმდეთ კიდევ, რომ ძალიან ხშირად მართველი პარტია აპელირებას ახდენს იმაზე, რომ თურმე ლობისტებმა მოისყიდეს ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. სინამდვილეში ლობისტებმა გააკეთეს ის საქმე, რაც მათ უნდა გაეკეთებინათ, მათ გაიტანეს ალტერნატიული შეხედულება, გაიტანეს ფაქტებზე დაფუძნებით და დადეს ეს მასალა როლის კვალობასაც, მერე მედია და თავისუფალი მედია იმის მედია, რომ ამაზე თვითონმა მოახდინოს რეაგირება. ნუ მაგალითად BBC ჟურნალისტ ვერავინმე ბრძანებს, რომ ან რაიმე ტიპის სიუჟეტი გააკეთოს, ესეთი რამე აბსოლუტურად გამორიცხულია. და ხარა შეეხება ამ ორ შეფასებას, უბრალოდ განსაკუთრებით ბრიტანულ ტაიმსის შეფასებას, ნუ ასეთ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო... მოდით დიდი ბოდიში გაგაწყვეტენ, მოდით დავწყოთ ჰილით, რადგან დღეს გამოქვეყნდა, აუცილებლად შევეხებით რა თქმა უნდა ტაიმსაც. ჰილში არის სხვადასხვა მოსაზრებები, სხვადასხვა ფიგურების მოცემული. არის ინტერვიუ ბიძინა ივანიშვილთან, უფრო სწორად არის მისი მოსაზრებები ინტერვიუდან ამოღებული.
თვითონ ჰილის პოზიცია, რაც ასევე სათაურად არის გატანილი, შემდგომარეობს, რომ ქართული ოპოზიცია ობამას ადმინისტრაციის მწვავე წინასაარჩევნო დავაში ჩაბმას ცდილობს. რაც შეეხება ბიზნევანიშვილის განცხადებას, რომელიც ამ სტატიაში ამოყვანილი, ივანიშვილი საუბრობს იმაზე, რომ შეერთებული შტატები უნდა დაელაპარაკოს მიხეილ სააკაშვილს და სამართლიანი არჩევნები უზრუნველყოს, რადგან კოალიციის ლიდერის აზრით შეერთებული შტატები არის ერთადერთი ქვეყანა, რომლის ხმასაც აქვს მნიშვნელობა. Модит ай амазе შევჩერდეთ. ეთანხმებით თუ არა კოალიციის ლიდერს იმაში, რომ შეერთებული შტატები მართლაც ერთადერთი და გადამწყვეტი ფაქტორია, რომელიც აიძულებს ხელისუფლებას, რომ ჩაატაროს სამართლიანი არჩევნები. ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორი და აქამდე განხორციელებული პოლიტიკა, რომელიც მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაში, ერთმნიშვნელოვნად ძალიან არის დამოკიდებული ამერიკის შეერთებულ შტატებზე. უფრო მეტიც, ამერიკის შეერთებულ შტატებში მიდის ჩვენი ხელისუფლების ძირითადი ლობისტური აქტივობა ევროპისათვის მათ არასოდეს არ ეცალათ და აქედან გამომდინარე განცხადება იმის კვალობაზე, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვთ გადამწყვეტი მნიშვნელობა გადაწყვეტილების მიღებაში, ნამდვილად ადეკვატური გახლავთ. ახლა ამერიკის შეერთებული შტატები განახორციელებს თუ არა ამ ქმედებას, ამის შესახებ მე პირდაპირ ჩარევის თვალსაზრისით, ამის შესახებ მე შეიძლება მოგახსენოთ, რომ ჩვენ არ უნდა ველოდეთ პირდაპირ ჩარევას, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატები ნამდვილად არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, მაგრამ ის შიდა საქმეებში არავის და არავისთან არ ჩაერევა გაცხადებული დეკლარაციის კვალობაზე. რაც შეეხება იმ განცხადებებს, რომელიც გაკეთებული იყო ამერიკის შეერთებული შტატების ცენტრალური პოლიტიკური სუბიექტების მიერ, მხედველობაში მაქვს პრეზიდენტი ობამა, მხედველობაში მყავს სახელმწიფო დეპარტამენტის მდივანი ქალბატონი ჰილარი კლინტონი და ასევე ასე ვთქვათ ძველი და ახალი ელჩები, ლაპარაკი მაქვს როგორც ბასზე, ასევე ახალ ელჩზე, რომელიც ახლა ჩამოდის 1 სექტემბერს. მათ ასეთ შემთხვევაში პირდაპირ ის განცხადება, რომელიც იყო, უბრალოდ ის განცხადება, რასაც ივანიშვილი მიანიშნებს, რომ უნდა ჩატარდეს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, ასეთ შემთხვევაში მათ ეს განცხადებები გაკეთებული აქვთ. ახლა მე არ ვიცი იმის კვალობაზე, რაც აგვისტოს თვეში დაიდო ეუთოსა და ფეისის, ანუ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის შეფასება. ასეთ შემთხვევაში რამდენად კიდე უფრო გამკაცრდება, ასე ვთქვათ, და საჯარო ხასიათს მიიღებს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან გაკეთებული განცხადება, რომელსაც უნდა ველოდეთ საელჩოს მხრიდან, იმიტომ რომ ოფიციალური წარმომადგენელი ის არის. თუმცა ძველი ელჩი წავიდა, ახალი ჯერ არ ჩამოსულა. აი ზუსტად, იმიტომ რომ ამ წუთას არის ეს პირობითი დროებითი ვაკუუმი, იმიტომ რომ ელჩი შეუძლია მხოლოდ ასეთი ტიპის განცხადებები გააკეთოს. ასეთ შემთხვევაში სხვები პოლიტიკურ განცხადებებისგან განსაკუთრებით ესეთ პერიოდში არაფერს არ გააკეთებს. ანუ სწორედ ევროპის წარმომადგენლების თქვენ ხა ჩამოთვალით, როგორც ევროსაბჭო ასევე ეუთოს მისია აქტიურობა ერთი მხრივ, მეორე მხრივ ის, რომ პრინციპში შტატების მხრიდან არის გარკვეული პაუზა. ეს იმითი არის თქვენი აზრით გამოწეული, რომ ამ ეტაპზე საქართველოს ოფიციალური წარმომადგენელი, ანუ ელჩი არ იმყოფება? მე ნამდვილად შემიძლია ეს მივაწერო ამას, იმიტომ რომ ახლა სხვა შემთხვევაში პირობას გაძლევთ, სულ სანამ შემოვიდოდე ამ სტუდიაში, მანამდე იყო სრულიად საშინელი კადრები, რაც მიმდინარეობს სირიაში სამოქალაქო ომის სახით, და პარალელურად უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ არის დადაღამით დაკავებული მხოლოდ საქართველოს ფიქრით. ასეთ შემთხვევაში, როდესაც უნიპოლარულ სახელმწიფოზე ლაპარაკობთ და ერთ სახელმწიფოზე, ამერიკის ინტერესები გადანაწილებულია მთელ მსოფლიოს მასშტაბით, და ასეთ შემთხვევაში საქართველო ნამდვილად თუ შეიძლება ასე ითქვას, დევს სამუშაო მაგიდაზე, მაგრამ ას არ უკავია ცენტრალური ადგილი განსაკუთრებით ასეთ სიტუაციაში. მეტნაკლები აქტუალობის მატარებელი არის ხოლმე საქართველო ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. ამავე გამოცემას მინდა დაუბრუნდე და ისევ ივანიშვილის ინტერვიუს, რომელიც ასევე ამბობს, რომ ხალხი ხედავდა, რომ სააკაშვილს ეხმარებოდა შეერთებული შტატები, მაგრამ თუ კი ჩვენ მივიღებთ ავტორიტარულ რეჟიმს, იგულისხმება არჩევნების შემდგომი პერიოდი, რასაკურველია, ხალხი განეწყობა შეერთებული შტატების წინააღმდეგ. შესაძლებლად მიგაჩნიათ, რომ არჩევნების შედეგად გარკვეულმა კონფიგურაციამ მართლაც შეიძლება, რომ ხალხი განაწყოს შტატების წინააღმდეგ? საზოგადოება, რომელიც პრინციპში გამოირჩევა პროამერიკული განწყობით.
იცრაში ესაქმე ეს პრინციპში ძალიან რთული კითხვა, იმიტომ რომ თუ კი შევხედავთ ასე, ვიმეორებ რომ ბევრჯერ მითქოს ახლაც გავა თუ დღეს ჩვენ პირში სული გვიდგას და ვგავართ რაღაცებს, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების დამსახურება. მთელი იმ დახმარებების, ასე ვთქვათ, უწყვეტი ჯაჭვით, რომელიც მომდინარეობს 1992 წლიდან ვიდრე დღევანდელ დღემდე. მაგრამ ისიც საქმე სათქმელია, რომ ასეთ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების დახმარება ყოველთვის იყო მიწერილი ამა თუ იმ კონკრეტული ხელისუფალის და მისი გუნდის, ასე ვთქვათ, მონოპოლიად და არასოდეს ხაზგასმა არ ხდებოდა იმაზე, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ეხმარება ქართულ ხალხს. საფუძველი ჰქონდა თუ არა ამას? ნუ ახლა მოდით ესე ვთქვათ, რომ ესაც ბეიკერზე გვაქვს ლაპარაკი და მის პირად ურთიერთობებზე შევარნაძეს და ნუ ცხადი ამის საფუძველი იყო, მაგრამ ისიც უნდა ვთქვათ, რომ შევარნაძეს დახვდა ძალიან ცუდი სიტუაცია და პარალელურად მისი, ასე ვთქვათ, ქსელი, თუ შეიძლება ასე ითქვას, და გავლენის სფერო მან ჩამოიტანა იმისათვის, რომ ელემენტალური სტაბილიზაცია მოეხდინა, რაც მისი უდაო დამსახურებაა. მე უბრალოდ იგივე 2003 წელს ჩამოსვლა მასთან ძველი მეგობრების და გაფრთხილება, რომ მასაც ჩაეტარებინა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, სამწუხაროდ არ იყო ყურა დაღებული და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. და შესაბამისად, ახლა მთელი ამ ხნის განმავლობაში შევარნაძეს მიეწერებოდა, ვიმეორებ, აქ არის ორი ფაქტორი, როგორც სუბიექტური, ასევე ობიექტური ფაქტორი. შევარნაძე შეიძლება ქონოდა გადასარევი ურთიერთობა და ქონდა კიდევაც ძალიან კარგი ურთიერთობა პოლიტიკური ესტაბლიშმენტთან, მაგრამ თუ კი არ იქნებოდა აქ დემოკრატიის განვითარების იდეა, მაშინ ასეთ შემთხვევაში შევარნაძეს არ დაეხმარებოდნენ. ზუსტად იგივე სიტუაცია გვაქვს 2003 წლიდან ვიდრე 2008 წლამდე, როდესაც 2007 წელს იწყება პირველი კითხვის ნიშანი და 2008 წელს ფაქტობრივად ეს კითხვის ნიშანი 4 მილიარდ ნახევარიანი დახმარების სახით, აი მე იმის იქით უკვე ეს კითხვის ნიშნები მატულობს. ასეთ შემთხვევაშია სააკაშვილსაც და ახალ რეფორმისტებსაც, რომლებიც გამოეყვნენ იდეით, რომ მათ უნდოდათ დემოკრატიული ქვეყნის აშენება, არ უნდოდათ კორუფციაში ცხოვრება, და ისინი თვლიდნენ, რომ შევარნაძემ უკვე დაასრულა თავისი კარიერა, მათ უნდა აეშენებინათ ახალი ქვეყანა. ამერიკის შეერთებული შტატები კვლავ განაგრძობდა მათ დახმარებას იმისათვის, რომ აშენებულიყო დემოკრატიული ინსტიტუტები. თუმცა ამ შემთხვევაში, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები ეხმარებოდა ვარდების რევოლუციით მოსულ ხელისუფლებას, შტატების ინტერესი თქვენი აზრით იყო მხოლოდ ის, რომ საქართველოში ჩამოყალიბებულიყო დემოკრატიული, საქართველოს ჩამოყალიბებულიყო დემოკრატიულ ქვეყნად, თუ იყო სხვა ინტერესებიც, რომელსაც ვარდების ხელისუფლება მათი პოზიციიდან გამომდინარე გაატარებდა უფრო უკეთესად, ვიდრე რომელიმე სხვა ხელისუფლება საქართველოში? ანუ მხოლოდ დემოკრატია იყო კრიტერიუმი ამ შემთხვევაში? ნუ ასეთ შემთხვევაში ერთდროულად იყო დემოკრატიაც და ახალი ტალღაც, ელიტის, რომელმაც ყოველ შემთხვევისათვის თავის თავზე აიღო პასუხისმგებლობა, რომ მაკროეკონომიკური ზრდა რეფორმების გატარების თვალსაზრისით იქნებოდა მიღწეული. თუ კი შევხედავთ ამ თვალსაზრისით, ამ ხელისუფლებამ ეს შეასრულა, მაგრამ ამ ხელისუფლებამ არ შეასრულა მეორე ნაწილი, რაც გულისხმობს, ასე ვთქვათ, ანტიმონოპოლიურ განვითარებასაც, ანუ ბიზნესის განვითარებისათვის ყველასათვის უბრალოდ კანონის უზენაესობის დამკვიდრებას, აი ეს არის. მეორე, ეს არის მედიის თავისუფლება. მესარე, მე ეს გახლავთ დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობა. ამ თვალსაზრისით ჩვენ არანაირი წინსვლა არ აქვს და რაც თავარია, ეს არის მზაობა იმისათვის, რომ ჩატარდეს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. ეხლა ასეთ შემთხვევაში თქმა იმისა, რომ ამერიკის შეერთებული და პარალელურად აქ არის ეს საკითხი, ამერიკის შეერთებულ შტატებში იცვლება ადმინისტრაცია და ადმინისტრაციის ცვლილებასთან ერთად, რატო იცვლება ეს ადმინისტრაცია, თუ კი გავეხსენებთ ობამას არჩევნებს, ესეთი რამ ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში ფაქტობრივად არ იძებნა, რომ როდესაც საარჩევნო უბნებთან იდგა რიგები და შესაბამისად აირჩიეს პრეზიდენტი, რომლის, და კიდევ ერთ რამ უნდა გვახსოვდეს, ყველა ქვეყანა თავისთვის ირჩევს პრეზიდენტს და არა იმისათვის, თუ ის რას გააკეთებს. და შესაბამისად ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა ფაქტობრივად იდგა და კრახის წინაშე. თუ ვინმეს აინტერესებს ამის გადამოწმება, შეუძლია შევიდეს ვებსაიტზე და ნახოს, თუ რა დაჯდა ერაყისა და ავღანეთის ომები, რომელიც
ასე ვთქვათ, უკვე გაცდა ასტრონომიულ რიცხვებს. ვის კისერზე გადავიდა ეს? გადავიდა ამერიკის შეერთებული შტატების კისერზე, ხო? და ასეთ შემთხვევაში ობამას არჩევნები ფაქტობრივად გულისხმობს რეალ პოლიტიკის შემოსვლას, რა ძირითადი ინტერესია მისი თავისი ქვეყნის კვლავ შენარჩუნება, როგორც ერთ-ერთი სახელმწიფოსი, ეკონომიკის განვითარება და დემოკრატიის მხარდაჭერა იმ ქვეყნებში, სადაც ამ ქვეყნებს ამის სურვილი აქვთ. თუმცა ასევე ობამას არჩევის შემდეგ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ძალიან კაფიოდ გამოხატა პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ის არ დაუჭერს კონკრეტულ ხელისუფლებებს. აბსოლუტურად. არამედ დაუჭერს სწორედ დემოკრატიას და ამერიკულ ფასეულობებს. მინდა დაუბრუნდეთ მედიის თემას, კერძოდ იმას, რომ დასავლურ მედიაში საკმაოდ უხვად გაჩნდა განსაკუთრებით არჩევნების მოახლოებასთან კრიტიკული სტატიები უკვე ხელისუფლების მიმართ. თუმცა მოდით მთავარ კითხვას ამის შესახებ პასუხი გავცეთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დროა. მარინე ჩიტაშვილი გასცემს პასუხს მთავარ კითხვას. ქალბატონო მარინე, გაჩნდა კრიტიკული სტატიები ბოლო პერიოდში განსაკუთრებით არჩევნების მოახლოებასთან ერთად უკვე ხელისუფლების მიმართ. თუმცა რა თქმა უნდა ყველას ვერ შევეხებით ბოლო სტატიას თქვენ გადაცემის დასაწყისში უკვე ნაწილობრივ ვისაუბრეთ ამაზე. ეს არის ბრიტანულ ტაიმში გამოქვეყნებული სტატია. საინტერესო სათაურით, რატომ არ უნდა ახოს საქართველოს პრეზიდენტი ავტორიტარიზმის ცდუნებას. კრიტიკა საქართველოს ხელისუფლების მიმართ. არჩევნების მოახლოებასთან ერთად რითი არის თქვენი აზრით განპირობებული? ჩემს აზრით განპირობებული ამ ობიექტური სიტუაციით, უბრალოდ იმ სიტუაციით, რომელიც არის შექმნილი საქართველოში, იმიტომ რომ დემოკრატიული ღირებულებები გულისხმობს აზრის თავისუფლებას და შესაბამისად ოპოზიციის არსებობისათვის სასიცოცხლო ველის არსებობას. თუკი გავითვალისწინებთ იმას, რომ ის შემდეგ, რაც პოლიტიკურ ფიგურად ქცევის შემდეგ ივანიშვილს ჩამოერთვა მოქალაქეობა, არ ყოფილა არც ერთი დღე, რომ ეს არ იყოს შეფასებული, როგორც ამ სასიცოცხლო სივრცის ნელ-ნელა შეზღუდვის პროცესი. და საბოლოო ჯამში მივედით იქამდე, რომ მართალია სასრულებლო სამსახურმა გადადო, ასე ვთქვათ, შესრულება ამ საქმეს, მაგრამ საბოლოო ჯამში მივედით იქამდე, რომ და იყო დადებული და ინკასო ჰქონდა დადებული ყველა ანგარიშს, რაც ნიშნავდა იმას, რომ ოპოზიცია ვერაფერს ვერ გააკეთებს. ახლა ამ პირობებში თქმა იმისა, რომ ამ ქვეყანაში სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები ჩატარდება, ცოტათი ძნელია. დიდი ბრიტანეთის Times-ი თავის სარედაქციო, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არის სარედაქციო წერილი. მსგავსი შინაარსის სარედაქციო წერილი Washington Post-ში, რომელსაც შემდგომში Pravda უწოდეს. ხო, ну, ახლა Washington Post შეიძლება Pravda უწოდოთ, ალბათ. ამ შინაარსის Times-ი ალბათ ისვესტიაში საუბარი იყო სწორედ პუტინიზაციაზე. კი, ნამდვილად. და უნდა ითქვას ისეთი რაღაცაც, რომ რაღაც ქრონოლოგიურად ეწყობა, ჯერ ლენინიზმზე ქონდა ლაპარაკი, მე ავტორიტარიზმზე გვაქვს ლაპარაკი და ახლა ისეთ რამოდ ესე სერიოზულად რო ვთქვა. Freedom House-ის 2007 წლის მონაცემების მიხედვით იყო ზოგადი შეფასება სიტუაციის, მე გულისხმობ დემოკრატიის განვითარების პროექტთან დაკავშირებით, სადაც იყო ლაპარაკი იმის შესახებ, რომ სამწუხაროდ ეს დემოკრატიის განვითარების პროექტი არაჩვენებს ისეთ სასიამოვნო შედეგებს, როგორი მოლოდინიც იყო. და მარტივი მიზეზი ამისი არის ის, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში დემოკრატიულად მოსულმა მთავრობებმა დაიწყეს უკან დახევა ავტორიტარიზმისაკენ. და ნუ, ვისაც აინტერესებს, შეუძლია შევიდეს ამ Freedom House-ის ამ ანგარიშებში და ნახოს ეს ყველაფერი და მაშინ ლაპარაკი იყო ძალიან ბევრ ქვეყანაზე. საქართველო მაშინ არ იყო მოხსენიებული არანაირად, მაგრამ თუკი გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩვენ ვეკუთვნით განვითარებად ქვეყანას, რომელიც ვიყავით ასევე ამ დიდი პროექტის წევრი, ესეთი რისკ ფაქტორი ჩვენ ქვეყანაში შეც შეიძლება რომ აღმოჩენილიყო და აღმოცენებულიყო. აი ზუსტად ჩვენ 2007 წლის შემდეგ, ნოემბრის შემდეგ ჩვენ ვხედავთ ამ სიტუაციას, როდესაც ნელ-ნელა იწყება, ასე ვთქვათ, ავტორიტარიზმის კოლორტების ამოზრდა და საბოლოო ჯამში მივდივართ იქამდე, რომ მართველი პარტია აცხადებს, რომ ის ფლობს ჭეშმარიტებას, ანუ ცდილობს, რომ ესკატოლოგიური ფუნქცია შეასრულოს, ანუ რელიგიური ფუნქცია შეასრულოს, რომ ის თუ მე მხარს არ მიჭერ, შენ საერთოდ არ გესმის არაფერი. უფრო მეტიც, ამის გაკონტროლება
ცდილობს ყველა იმ რესურსით, რომელიც მას გააჩნია. მე გულისხმობ, ეს არის ადმინისტრაციული რესურსი, ეს არის სასამართლო რესურსი და ეს არის მედია რესურსი. ეხლა რაღა დარჩა? და უკაცრავად ფინანსური რესურსი, რომლის კვალობაზედაც ცდილობს არანაირი გასაქანი არ მიწეს სხვა აზრის არსებობას. აი ასეთ შემთხვევაში კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, დემოკრატიის შუქურად მონაცვლული და ის ქვეყანა, რომელმაც მართლა სერიოზული ნაბიჯები გადადგა, თუნდაც რეფორმების გატარების გარკვეული თვალსაზრისით, აღმოჩნდა რეალურად ძალიან მძიმე პრობლემის წინაშე, რასაც ჰქვია უკუსუბლა ავტორიტარიზმისაკენ, და გაითვალისწინეთ, რომ ეს ჩვენი ქვეყანა არ არის მდიდარი ქვეყანა, რომელსაც თავისი რესურსები აქვს, ხო? ასეთ შემთხვევაში, თუ ეს ქვეყანა წავა უკან, რომელსაც რესურსები არ აქვს, რომლის მიმართაც დასავლეთი არ იქნება კეთილგანწყობილი, როგორ გონიათ, კავკასიის რეგიონში საჭიროა კიდევ ერთი კონფლიქტური კერის შექმნა? არ არის საკმარისი მთიანი ყარაბახი, ოსეთი, სამხრეთ ოსეთი, აფხაზეთი, ეს საკმარისი არ არის? დაძაბულობა, რომელიც აქვს ამ წუთას ირანთან, რაც არის ირანსა და ისრაელს შორის, ანუ კიდევ ერთი კერა, რომელიც შეიძლება გახდეს, ასე ვთქვათ, ფეთქებად საშიში, ნამდვილად არავის არ აწყობს. და ამის ძირითადი, როგორ ვთქვა, ამაშორებელი იქნება ის, რომ ამ ქვეყანამ განაცხადოს რეალურად, ანუ ჩააბაროს ტესტი ხელისუფლებამ იმაზე, მას უნდა თუ არა ქვეყნისათვის სიკეთე, რაც გულისხმობს თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს. თუმცა წინასაარჩევნო ვითარებაში, ერთი თვით ადრე არჩევნებამდე, ეუთო საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი აცხადებს, რომ ხედავს ლენინიზმის ნიშნებს წინასაარჩევნო კამპანიაში. და ძალიან ბევრი თვალსაზრისია უკვე ამის შემდეგ იმის შესახებ, თუ რა იგულისხმა რიკარდო მილიორი, მაგრამ შესაძლოა ეს იყოს ძალიან მარტივად გასაგები, რა იგულისხმა. თქვენ როგორ ფიქრობთ, რას გულისხმობს? ჩემი აზრით, ლენინიზმი გულისხმობს სხვას არაფერს, როდესაც თან საარჩევნო კამპანიასთან მიმართებაში. ერთ-ერთი საარჩევნო კამპანიასთან, როდესაც არსებობს ერთი სიმართლე და მეტი სიმართლე არ არსებობს, ამ სიმართლის მფლობელია მხოლოდ ერთი პარტია და ეს ერთი პარტია მეუძღვება ხალხს ნათელი მომავლისაკენ. აი ეს არის ლენინიზმი, მეტი არაფერი არ არის ლენინიზმი. იმიტომ რომ თუ კი შევხედავთ, ასე ვთქვათ, მე არ ვიცი ახსოვთ კიდევ თუ არა, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში ჩვენ სკოლაში გვასწავლდნენ, თუმცა ბარა მაგაც ვიტყვი, რომ მერე რა ლიტერატურის საკითხებმაც მომიწია, თურმე ჩვენი ჭყალებში კლასიკოსების, მარქსისტების იდეებს, რასაც გვასწავლდნენ, ის არასწორად ყოფილა თარგმნილი და სიტუაციაზე მოწყობილი. რა ზუსტად იმას ნიშნავს, რომ თქვენ ინფორმაციას ამახინჯებთ, თქვენზე არ მაკლაბარაგენ ენი ის, ვინც იდეოლოგიურ სამსახურშია, ამახინჯებს ინფორმაციას და ამ ინფორმაციას მიაწვდის ისე, როგორც მას უნდა. შესაბამისად, ლენინიზმის ელემენტია, როდესაც თქვენ ამახინჯებთ ინფორმაციას და ამ ინფორმაციას აწვდით ისეც, როგორიც თქვენ გინდათ. ასე მაგალითად, თუ კი თქვენ აჩვენებთ, რომ ეს არის სრულიად აყვავებული ქვეყანა და სინამდვილეში ამ ქვეყანაში დადიან ბავშვები მშივრები და ისინი მათ ხოვრობენ, ასეთ შემთხვევაში თქვენ აყვავებული ქვეყანა არ აქვს. მაგრამ ასეთ ვითარებაში, როდესაც ასეთი შეფასების შემდეგ სახელისუფლებო პარტიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მათ არ ეხებოდათ ეს შეფასება, არამედ ეხებოდა ოპოზიციას, ეს რას ნიშნავს? რა დასკვნის გაკეთების? ეს ნიშნავს იმას, რომ ასეთ შემთხვევაში, იცით მე რას გავაკეთე? უპირველეს ყოვლისა, მე ეს რამდენჯერმე ვთქვი და ეხა კიდევ მიმეორებ. ჩვენს მართველ გუნდს აქვს ორმაგი სტანდარტი. ის ერთი სტანდარტით ელაპარაკება საკუთარ მოსახლეობას და მეორე სტანდარტით ბაასობს უცხოელებთან. ასეთ შემთხვევაში მე სხვას არაფერს არ გავაკეთებდი ოპოზიციის, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ გუნდის მხრიდან ავდგებოდი და ყველა ამ განცხადებას, რომელსაც აკეთებს, ესე რა ქვია, პრესპიკერი ოფიციალური განცხადებების კვალობაზე, თარგმნიდი ამას და დავდებდი ოფიციალურად ვებ გვერდზე. რა შეფასება მისცეს, მაგალითად, იგავე ეუთოს და ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მიერ გამოთქმულ შენიშვნებს, რომელიც ოფიციალურად არის გავრცელებული და ქართულად ტიტრებს დავადებდი ინგლისურად და გაუშვებდი, რაც ყველაზე უფრო კარგი, როგორ თქვა, პასუხი იქნებოდა იმაზე, თუ როგორ იქცევა ხელისუფლება. ანუ ფიქრობთ, რომ ოპოზიცია სწორად არ პასუხობს ხელისუფლების ასეთ თავდასხმებს? მე ვფიქრობ, რომ ოპოზიციას საინფორმაციო პოლიტიკა, განსაკუთრებით უცხოეთთან მიმართებაში, უნდა ატარებდეს უფრო სისტემურ ხასიათს და ვებ გვერდზე, ოფიციალურ ვებ გვერდზე, რომელიც შესაძლებელია ასევე დაერქვას არჩევნების
არ ვიცი რა, რამდენი დღე დარჩა თუ ასე შემდეგ, ყოველ დღე ასეთ მარგალიტებს ნამდვილად ჩვენი ხელისუფლება ავრცელებს შიდა მოხმარებისათვის და სრული გარანტიით იმისა, რომ ახლა ამაზე დროს არავინ არ დახარჯავს და არ თარგმნის. და უბრალოდ თარგმნიდი ამას, ბოდიშს ვიხდი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყველაზე საუკეთესო ხალხი ვართ დედამიწის ზურგზე, ქართული ენის მცოდნე არის 3.5 მილიონი, მეტმა არ იცის ქართული. თუმცა თავისთავად ის შეფასება, რომ ლენინიზმი დაინახეს საარჩევნო კამპანიაში, ის შეფასება, რომ რაც გააკეთა უკვე სხვა წარმომადგენელმა, ეუთოს მოკლევადიანის ადამკრობლო მისის ხელმძღვანელს ტონინო პიცურას გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომ ცალსახად თქვა, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური ძალიან ფართოდ იყენებს თვითნებურ ძალადობას, იყენებს მკაცრ ჯარიმებს ნათელი ინსტრუქციების გარშე. ეს თავისთავად ნიშნავს თუ არა, მიუხედავად იმისა, თარგმნის თუ არა, ვინმე ალბათ უკეთესი იქნება, რა თქმა უნდა, თუ თარგმნიან და ამ რეაქციებსაც მიაწვიან, მაგრამ ცხადია თუ არა, რომ პრინციპში ისინი ადეკვატურად ხედავენ სიტუაციას, როგორც ის არის? აბსოლუტურად გეთანხმებით. ახლა აქ ლაპარაკი არის ორ საკითხზე. ერთი არის ის, რომ მათ შეუძლიათ თუ არა დაინახონ რეალურად ქვეყანაში რა სიტუაცია მიმდინარეობს, რასაც აბსოლუტურად გეთანხმებით, მათ შეუძლიათ რეალურად ეს დაინახონ და ეს დასკვნები სხვას არაფერს არ ამბობს. მაგრამ მეორეა, ასე ვთქვათ, ფაქტობრივი მონაცემების შეგროვება ოპოზიციის მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით 1 ოქტომბერს რამდენად გამოიყენებს, ან როგორ გამოიყენებს ადმინისტრაციულ რესურსს, და ფაქტი ასეთია, რომ მანამდე უკვე გამოყენებულია და არასამართლიანი პირობებია შექმნილი. რატომ არ უნდა მქონდეს ოპოზიციას? მე დაგროვილი ეს ფაქტობრივი მასალა, მაშინ როდესაც ვიღაცა იტყვის, რომ არა, მე ყველაფერი კარგად მქონდა, იმის აჩვენებლად, რომ ეს ასე არის. მე ამ წუთას ამას უგულისხმობ, თორემ ეხლა განცხადებები, რომელიც ხშირად მესმის ხოლმე, რომ მათ არასწორი ინფორმაცია ჰქონდათ მიწოდებული და ამის კვალობას დაადგინეს, სულ ცოტა იწვევს ღიმილს, იმიტომ რომ რას ნიშნავს, აბა ამდენი საელჩო რისთვის არის აქ, ამდენი საერთაშორისო ორგანიზაციის ოფისი რისთვის არის აქ, და როგორ გონიათ ამ ოფისებში ადამიანები ისე არიან სასეირნოდ ჩამოსულები თუ ჩვენი ბუნების დასათვალიერებლად? ინფორმაცია არსებობს და უფრო მეტიც, ამ ინფორმაციის გამოყენება მოხდება იმდენად, რამდენადაც მათ დაშჭირდებათ. ყველაზე მნიშვნელოვანი, ძალიან მნიშვნელოვანია წინასაარჩევნო პერიოდი და ის განსაზღვრავს, განაპირობებს თავის მხრივ იმას, თუ რა მოხდება კენჭისყრის დღეს, მაგრამ აი ეს განცხადებები, ასეთი ტიპის განცხადებები, რომელიც ჯერჯერობით ევროპული სტრუქტურების მხრიდან მოვისმინეთ და ალბათ ახალი ელჩის ჩამოსვლის შემდეგ იქნება უკვე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდანაც, თქვენი აზრით რეალურად რა ეფექტს მოახდენს? როგორც აი ახლა წინასაარჩევნო პერიოდში იქნება თუ არა ეს მუხრუჭი, ასევე იქნება თუ არა ეს მუხრუჭი უკვე არჩევნების დღეს იმისთვის, რომ ხელისუფლებამ არ მოინდომოს შედეგების დამახინჯება და შეცვლა? როგორ ფიქრობთ, საკმარისი მუხრუჭი იქნება თუ არა? არ ვიცი, რამდენად საკმარისი მუხრუჭი იქნება, იმიტომ რომ ჩემი აზრით ხელისუფლება ისე როგორც აგრძელებს თავის საქმიანობას, ის არაპირებს, ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით ასე ჩანს, ის არაპირებს რაციონალობის, ანუ ჯანსაღი დამოკიდებულების ქონას შექმნილი სიტუაციის მიმართ. მაგრამ ერთი რამე შემიძლია უბრალოდ თქვა, რომ ასეთ შემთხვევაში ყველაფერი ვიდრე დღევანდელ დღემდე, დღეს 28 აგვისტოა, ბოლო თვენახევრის განმავლობაში, ერთი თვის განმავლობაში განვითარებული მოვლენები ერთმნიშვნელოვნად აჩვენებს, რომ დასავლეთი არაპირებს თვალის დახუჭვას არჩევნების გაყალბების დროს. აი ეს იქნება. თუმცა მეორე მხრივ თვითონ ხელისუფლება ცდილობს დააპიაროს ის, რომ ოპოზიცია ემზადება რაღაც სხვისთვის. მიხეილ სააკაშვილმა გააკეთა განცხადება ამ შესახებ, რომ ოპოზიცია კი არ ემზადება არჩევნებისთვის, არამედ მეორე დღისთვის ემზადება იმისთვის, რომ დაძაბოს სიტუაცია. იგივე ჰილში სხვათაშორის გიგაბოკერიასთანაც არის ინტერვიუ, რომელიც ამბობს, რომ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ივანიშვილი ემზადება ისეთი სიტუაციისთვის, რომ როდესაც დამარცხდება თავისუფალ და სამართლიან არჩევნებში, უკვე წინასწარ ასეთ შეფასებას აძლევს ის ჩაუტარებელ არჩევნებს, ის განაცხადებს, რომ ხმები მოპარულია და მოემზადება ქუჩის გამოსვლებისთვის და იტყვის, რომ იყო უამრავი კრიტიკა. ასევე შეიძლება ისეთი შეთანხმება შექმნა საერთაშორისო მედიაში, რომ არჩევნების მოპარვის ფაქტი არ იყოს დიდი სიურპრიზიო. ანუ
ამ განცხადებებით ხელისუფლება რის წინაპირობას ქმნის თქვენი აზრით? თავის დაზღვევის წინაპირობას, იმიტომ რომ ისინი რისგან თავის დაზღვევის? თავის დაზღვევის წინაპირობას იმისაგან, რომ ისინი აპირებენ არჩევნების გაყალბებას, მეტი არაფერი. ამიტომ ასეთ შემთხვევაში ყველაზე უფრო უკეთესია გამოიყენო ის უწება და განსაკუთრებით უწებათ შორისი კომისია, რომელსაც თუ კარგად შეხედავთ, ეს არის ყველა ფუნქციონერში გაერთიანებული, ამიტომ მე ძალიან ნაკლებად მგონია, რომ ეს ადამიანები შეასრულებენ იმას, რაც აიღეს თავის თავზე, ანუ სამართლია ინდა თავისუფალი არჩევნების ჩატარებას, და ასეთ შემთხვევაში ეს არის ელემენტარულად საკუთარი თავის დაზღვევის მიზნით გაკეთებული განცხადება, რომ თურმე ნუ იტყვით ისინი აუცილებლად მოიგებენ, და ასეთ შემთხვევაში ივანიშვილი აუცილებლად გააკეთებს ამ საქმეს. ჯერსეთ ჩვენ არ ვიცით მოიგებს თუ არა ნაციონალური მოძრაობა, მეორე ჩვენ არ ვიცით ივანიშვილი რას გააკეთებს. და პარალელურად მე რამდენადაც ვიცი, ასეთ შემთხვევაში ეს განცხადება არის გაკეთებული კიდევ ერთი მიზნით, რომ ისინი ემზადებიან არჩევნების მეორე დღისათვის. არჩევნების მეორე დღისათვის ემზადებიან განცხადება იმის კვალობაზე, რომ თურმე ოპოზიცია ემზადება არჩევნების მეორე დღისთვის. ჩემს აზრით არჩევნების მეორე დღისთვის ემზადება ყველა, როგორც აქ, ასევე გარეთ. იმიტომ რომ არჩევნების მეორე დღეს კონფლიქტის არსებობის შემთხვევაშიც ან ის უნდა წარიმართოს სამართლებრივ ჩარჩოში, ან არა და უნდა მოხდეს ისეთი რაღაცა, რამაც შეიძლება კონფლიქტი მიიყვანოს ხელჩართულ დაპირისპირებამდე. რომ არ მოხდეს ეს ხელჩართული დაპირისპირება, მით უმეტეს რომ უკვე არაერთი შემთხვევაა და ვხედავთ რაც ხდება რეგიონებში ქართული ოცნების მთელი საარჩევნო კამპანიის მანძილზე. დაპირისპირებ ზოგჯერ ეხება ეს ამ კამპანიას, ზოგჯერ არა, მაგრამ ფაქტია რომ დაპირისპირებები არის მრავლად. სხვა შორის ყველაზე მეტად რატომაც კახი კალაძესთან მიმართებაში არის ფიზიკური შეხლა შემოხლა ხოლმე. რა უნდა გააკეთდეს იმისთვის რომ უფრო უარესი დაპირისპირება ავიცილოთ თავიდან? აი ხო ცოტა ხნის წინ გავრცელდა ბიძინა ივანიშვილის განცხადება, რომ მას თქვა, რომ ქართული ოცნება აპირებს, რომ შეხვდეს დიპლომატიურ კორპუსს და რომ მზად არის ადგვერდიანი დოკუმენტი სწორედ იმისთვის, რომ თავიდან აცილებულ იქნას გართულებები არჩევნების შემდეგ. რა შეიძლება კონკრეტულად? მე არ ვიცი ჯერჯერობით შინარსი ამ დოკუმენტის, ან რას აპირებს კონკრეტულად ქართული ოცნება, მაგრამ თქვენი აზრით რა შეიძლება გაკეთდეს მოვლენათა გამწვავების თავიდან ასაცილებლად? ორივე მხრიდან რა თქმა უნდა. იცით რა, მოდით ესე ვთქვათ, რომ ასეთ შემთხვევაში მე ძალიან ნაკლები პრეტენზია მაქვს ქართული ოცნების მხარეს, იმიტომ რომ მე მათ ყველაზე უფრო დიდ დამსახურებად ვთვლი იმას, რომ ისინი არ ლაპარაკობენ სიძულვილის ენით და შესაბამისად ოპოზიციას არ ეკისრება პასუხისმგებლობა, სანამ ის არ მოსულა ხელისუფლებაში ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებზე. ეს დაწერილიც და დაუწერელი კანონიც არის. რა განცხადებას აპირებს ქართული ოცნება, ვერაფერს ვერ გეტყვით, თქვენთან ერთად მოვისმენ ეს კოალიცია რა შესთავაზებს. ხოლო ასეთ შემთხვევაში, ჩემის აზრით, ყველაზე უფრო მარტივი იქნება, თუკი ყველა ადამიანი საკუთარ სინდისთან მიმართებაში შევა და ჩააგდებს არჩევნების ყუთში მხარდაჭერას იმ პარტიის მიმართ, რომელიც მას უნდა. და იქიდან რო გამოვა, არ შეეშინდება ხმამაღლა თქვას, ვის დაუჭირა მხარი. ანუ რაც გააკეთა, იგივე სიტყვის და არა ისე, როგორც შეფარვით ხდება, რომ ერთ ვინმეს მივცემ ხმას და მერე მეორეს ვეტყვი. მე კარგად მახსოვს ხოლმე, რომ მაშინ რო ესას დისერტაციები ვარდებოდა ხოლმე, საბჭოს წევრები ყველანი ამბობდა, რომ უი არა, მე მოგეცე ის, რა ქვია, ხმა და ნეტა ვინ ჩააგდო. და ფაქტია, რომ ვიღაცემ ჩააგდო, ხო სწორია რა. და ასეთ შემთხვევაში უბრალოდ ტყულს ნუ ვიტყვით, ალბათ ეს არის ყველაზე უკეთესი გამოსავალი, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ჩვენ გვიდგება სერიოზული პრობლემა იმაზე, რომ ჩვენ განვითარების შესაძლებლობას უზღუდოთ საკუთარ ქვეყანას. აი ეს არის სულ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. მარინა ჩიტაშვილი პასუხობდა მთავარ შეკითხვას. რამდენიმე წუთში მაია მიმინოშვილთან ერთად დაუბრუნდებით. მაია მიმინოშვილი გვიპასუხებს მთავარ კითხვაზე. საღამოშვიდობის საქალბატონ მაია. საღამოშვიდობის დიდი მადლობა მოწვევით. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემი სტუმარი. პედაგოგები და არჩევნები. ეს არის ძალიან აქტუალური თემა. მთელი წინა საარჩევნო პერიოდის მანძილზე ჩვენ კადრებიც ვნახეთ, სადაც ხვდებიან ხელისუფლების წარმომადგენლები პედაგოგებს. თქვენ გაავრცელეთ რამდენიმე დღის წინ მიმართვა სწორედ პედაგოგების მიმართ, სადაც გულის ტკივილს გამოთქვამდით იმის გამო, რომ პედაგოგებს იყენებენ საარჩევნო რესურსად. რას ნიშნავს, მოდით დააკონკრეტოთ, პედაგოგების საარჩევნო და პოლიტიკურ რესურსად გამოყენება?
დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. პირველ რიგში ტელემაყურებლებს მივესალმები, გილოცავთ დღევანდელ დღეს, გილოცავთ ტელემაყურებელსაც. ახალს ამ მიმართულებით ალბათ ბევრს არაფერს ვიტყვი, ჩვენ ყველა ვხედავდით რაც ხდებოდა პედაგოგების მისამართით და გულსატკენი იყო ნამდვილად ჩემთვის მაშინ როცა იქ ვიყავი და მინდა გითხრათ რომ ძალიან ხშირად ქონდა შეხვედრები პედაგოგებთან მე და ჩემ თანამშრომლებს ჩვენი საქმიდან გამომდინარე და მართალი გითხრათ ყველაზე მეტად შეიძლება სწორედ ეს მაგლია მათთან აი ესეთი უშუალო ურთიერთობა და საუბარი ქონდა გულახდილი საუბრებიც და ნამდვილად ზუსტად ვიცოდი რა ხდებოდა მათი მისამართით. ეს შეხვედრები ასეთ ხასიათს ვეღარ ატარებს სამწუხაროდ მას შემდეგ რაც ამოვედით ჩვენ ჩემ კოლეგებთან ერთად გამოცდების ეროვნული ცენტრიდან, თუმცა რა თქმა უნდა შეხვედრები მაინც გრძელდება და მე არ მქონდა უფლება არ მიმართა პედაგოგებისთვის. თუმცა შეიძლებოდა ეს უფრო ადრე უნდა გამეკეთებინა, შეგნებულად შევიკავე თავი იმის გამო რომ მიდიოდა საგამოცდო პროცესი და ნამდვილად არ მინდოდა რამენაირად ხელი შეშლოდა ამ პროცესს და ისევ დაჩაგრულიყო მასწავლებელი. ამ შემთხვევაში 40,000-მდე პედაგოგი ღებულობდა წელს სასერტიფიკაციო გამოცდებში მონაწილეობას. ეხლა კი მე ვფიქრობ უფლება არ მქონდა გავჩერებულიყავი და მათთვის ჩემი ორი სიტყვა არ მეთქვა, არ მეგზნობინებინა ამ ადამიანებისთვის რომ მე ისე მათ გვერდით ვარ და ყოველთვის მათ გვერდით ვიქნები, მე ყოველთვის დავიცავ რა თქმა უნდა მათ უფლებებს და ძალიან ძალიან გულსატკენია ის ფაქტი რომ პედაგოგი რომლის პროფესიაც მე არ ვიცი ალბათ ყველა ძალიან კარგად გესმის რამდენად კომპლექსური და რთულია და მეორეს მხრივ რამდენად საპასუხისგებლოა იმიტომ რომ ჩვენი შვილების ბეცვაoverlineთ ამ ადამიანებს ხშირ შემთხვევაში კი არა თითქმის ყველა შემთხვევაში ხელისუფლების მიერ გამოყენებულია საარჩევნო რესურსი. როგორ ეს არის საკუთარ ძალიან მარტივად ეს ალბათ ჩვენ ყველამ ვიცით და აქ დამალული არაფერი არ არის, აქ არის საუბარი იმაზე რომ დაშინების თუ სხვა რაღაცების მოთხოვნის საშუალებით უბრალოდ აიძულებენ პედაგოგებს ხმამისცენ და ხარი დაუჭირონ ერთ კონკრეტულ პარტიას მოიტანონ საარჩევნო ხმები, თუ ამას არ გააკეთებენ დაიჯებიან და ასე შემდეგ. ერთი ეს მხოლოდ და მხოლოდ წინა საარჩევნო პერიოდში არ იყო დამოკიდებულება პედაგოგების მიერ ასეთი ან დამგვარი, გარკვეული პერიოდის წინ დაიწყო მუქარისტონით მათთან ლაპარაკი და სამინისტროს უცბად დაავიწყდა მისი ფუნქცია. როდიდან დაიწყო ეს აი ესე უკვე კაფიოდ გამოყენება მაინც და მაინც სწორედ აი ამ სოციალური ესე შეხვედრები წინა საარჩევნო პერიოდს მე ვეძახი, ნუ დავუშვათ რამდენიმე თვის წინ. მაგრამ ესეთი ურთიერთობა პედაგოგებთან კარგი ხნის წინ დაიწყო, მინდა გითხრათ, საუბარია იმაზე, რომ აუცილებლად დირექტიულად მიდიოდა მოთხოვნები სკოლებში პედაგოგების მისამართით და თუ ოდნავ მაინც შეწინააღმდეგებას გაბედავდა პედაგოგი, ის ატოვებდა თავის სამსახურს. იყო ძალიან ცუდი შემთხვევებიც, მინდა გითხრათ და შემიძლია მაგალითებიც მოვიყვანო, როცა ცალკეულ შემთხვევებში მე აი ჩემი თავი მეზიზღებოდა მართალი გითხრათ, როცა ხვდებოდი რომ ეხლა არ უნდა ვიჯდე და ამას ასე გულგრილად არ უნდა უყურებდე. მაგრამ ისევ იმ ადამიანის თხოვნით შეიძლება არ იყოს სწორი, მაგრამ მაინც გავჩუმდი და ჩემი პროტესტი ხმამაღლა არ გამოთქვი, იმიტომ რომ თვითონ ამ ადამიანებმა მთხოვეს ჩვენი უსაფრთხოებიდან გამომდინარე, არ მინდა ეხლა ამ თემაზე ხმამაღლა ლაპარაკი. რითი აშენებენ ამ ადამიანს? რატო არის საერთოდ ხელისუფლებისთვის მაინც და მაინც პედაგოგებთან აი ესეთი ფორმით? იმიტომ რომ ძალიან სერიოზული რომელიმე სხვა პროფესიის ძალიან სერიოზული ელექტორატია, ეგ იმიტომ რომ პედაგოგები 50,000-ზე მეტია, მათ ოჯახები ყავთ, ისინი უშუალო კავშირში არიან მშობლებთან, ასე რომ ეს ძალიან დიდი ძალაა ბუნებრივია და ყოველთვის იყო პედაგოგებზე აქცენტი გაკეთებული. უბრალოდ ამ პერიოდში მსგავსი მე არ გამიგია ყოველ შემთხვევაში, არ ვიცი იმის თუ გაუგია, არ ვიცი, მაგრამ ეხლა რაც ხდება პედაგოგების მისამართით, მე ესეთი არ გამიგია. უბრალოდ მე მინდა პედაგოგი დავინახო ისეთი, როგორიც ჩვენ ყველას გვინდა. მე მინდა შიშისგან განთავისუფლდეს, იმიტომ რომ სამსახურის დაკარგვა იყო ერთადერთი ზეწოლის ერთადერთი მექანიზმი. ეს იყო სხვა მექანიზმებიც. არა, ეს ყველაზე ესეთი, ასე ვთქვათ, მარტივი მექანიზმია სამსახურის დაკარგვა. რთული რა იყო, რითი აშენებდნენ, ძალიან საინტერესოა. თუნდაც ესეც მე მესმის მათი, როცა სამსახურის შენი სამსახური კითხვის ნიშნის ქვეშ დგას,
ну არის რა თქმა უნდა მიზეზები იმისა რომ ნუ შენთვის შეიძლება იყოს ტრაგედია ხა სამსახური დატო ჯერ პედაგოგისთვის სამსახურის დატოება ალბათ ძალიან რთულია როდესაც მრავალწლიანი გამოცდილება აქვს როდესაც სკოლაში გაუთენებია და დაუღამებია როცა სულ მოსწავლეებთან აკავშირი და უცბად დაჯდა სახში მისთვის ეს ძალიან ძნელა წარმოსადგენია და ძალიან კარგადაც მესმის გაჩუმებას ფიქრობს ამ ჯობინებს მაგრამ მხოლოდ ეს იყო მხოლოდ ეს ძირითადად ეს იყო კი მაგრამ ნუ რა თქმა უნდა იქ იყო სხვა ასე ვთქვათ ხერხებიც რასაც არა მხოლოდ პედაგოგების მისამართით იყენებდნენ მინდა გითხრათ საჯარო მოხელეების მისამართითაც და მოდით ვთქვათ გულღიათ და გულახდილად ეს ჩვენ თანამშრომლების მისამართითაც იქნა გამოყენებული ეს რესურსი როდესაც დატოვეს მათ გამოცდების ეროვნული ცენტრი ანალოგიური ხერხებით მოქმედებენ პედაგოგებზე პურის პალიტრასთან ინტერვიუში, სადაც საუბრობს სწორედ ამ თემაზე, როგორც არის საარჩევნო რესურსად მასშტაბების გამოყენება, ასევე ამბობთ, რომ როდესაც თანამდებობაზე იყავით, თქვენს მიმართაც იყო ხმების მოგროვების მოლოდინი. კონკრეტულად რას გულისხმობთ? თქვენს გთხოვდნენ იგივეს, რასაც რიგით პედაგოგებს თხოვენ? ჩემ დროს გაცილებით უფრო მარტივი ფორმით იყო, მინდა გითხრათ, მარტივი ფორმით იმდენად, რამდენადაც მე საბედნიეროდ ვერც მივხვდი, რომ ეს მოლოდინი ინი იყო ჩემგან. უბრალოდ იყო შემთხვევები, როდესაც მე უცბად მთხოვდნენ სიტყვაზე ვამბობ რესურს ცენტრის ხელმძღვანელი გამენთავისუფლებინა თანამდებობიდან, რატომ კითხვას როსვამდი, ნუ იყო საუბარი იმაზე, რომ ის არ არის ნაციონალური მოძრაობის წევრი ან სხვა რომელიმე პარტიის წევრი, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ეს იყო ერთადერთი მიზეზი, ნუ ამაზე რა თქმა უნდა მე ადეკვატური რეაქციაც მქონდა და ნუ იმ თავითვე ვეღარ შევასრულე მათი დავალება ბუნებრივია და ვინ გთხოვდათ ამას ქალბატონმა აი მინისტრი პრეზიდენტი ვინ იყო ის პირი ვინც ასეთ მოთხოვნას აყენებდა თქვენს მიმართ მე გულისხმობ იმ პერიოდს როდესაც მე სამინისტროში ვიყავ მინისტრის თანამდებობაზე ძალიან ხანმოკლე პერიოდი იყო ორი თვე იყო სულ მხოლოდ და ის წინა საარჩევნო პერიოდი იყო მინდა გითხრათ მოთხოვნა მოდის არა კონკრეტულად პრეზიდენტი და კონკრეტულად ვინმე ესე დაუშვა ჩემთვის ნაცნობი პიროვნება არ არის უბრალოდ იყო ზარი და მეუბნებოდნენ რომ შენ ეს უნდა გააკეთო და ნუ მე იყო საყვედური რატო არ მესმის მე ეს რატო არ უნდა გავაკეთო ესეთი რამდენჯერ მე იყო ეს შემთხვევა თუმცა მე რა თქმა უნდა ითქვა რომ მოლოდინი ჰქონდათ რომ მე ძალიან ბერხმას მოუტანდი მასწავლებლების მხრიდან და ეს მოლოდინი ვერ გავამართლე. როცა წამოხვედით დაკავებული თანამდებობიდან ჯერ თქვენს ადგილას დანიშნეს და შემდეგ უკვე მინისტრი გახდა პოლიციის აკადემიის ყოფილი რექტორი. ხათია დეკანოიძეს გულისხმობ. თქვენი აზრით ის რომ სწორედ პოლიციის აკადემიის რექტორი არის დღეს განათლების მინისტრი თავისთავად ნიშნავს რამეს თუ მთავარი ფაქტორი ამ შემთხვევაში ამ კადრის შერჩევის დროს იყო ის რომ უბრალოდ ხატია დეკანოიძე არის კარგი მენეჯერი და ამიტომ დანიშნეს ანუ აქ პოლიტიზებაზე გვაქვს საუბარი განათლების სისტემის თუ კარგი მენეჯერობა იყო მთავარი განმარტებელი. კამფალბატონზე მე ვერაფერს შეგეტყვი, იმიტომ რომ ელემენტარულად არ ვიცნობ. ნამდვილად არ ვიცნობ. პიროვნულად ნუ ვისაუბრებთ თქვენი აზრით კრიტერიუმი რა შეიძლება ყოფილიყო ხელისუფლების? ჩემი აზრით კონკრეტულად ამ პიროვნებაზე არ ვისაუბრებდი ამ შემთხვევაში. თუ დაუშვათ რამენაირად გვაღიზიანებს პოლიციის აკადემიის რექტორის დანიშნვა ამ თანამდებობაზე, მოდი სხვა რამე გავიხსენოთ. სკოლა ასე ვთქვათ პოლიციურ რეჟიმზე გადასული და თქვენ იცით რომ სკოლამ თავისი ძირითადი ფუნქცია დაკარგა ელემენტარული მიზეზის გამო ის არ ეკუთვნის არც მოსწავლეს ახლა არც მასწავლებელს არც დირექტორს იქ არის ადამიანი მანდატურის სახით რომელიც წყვეტს ყველაფერს რომელიც დგას მოსწავლესა და მასწავლებელს შორის გადაწყვეტილებებს ვერ იღებს დირექტორი მანდატურის გარეშე, ხშირ შემთხვევაში მანდატური ინიშნება დირექტორად და ასე შემდეგ. ასე რომ პოლიციურ რეჟიმში სკოლები არიან ახლა საქართველოში და სულაც არ არის გასაკვირი გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორად, პოლიციის აკადემიის რექტორი თუ სხვა. მე პიროვნულად ნამდვილად ვერაფერს ვიტყვი ქალბატონზე, იმიტომ რომ ერთადერთხელ ვნახე, როდესაც ტესტები გადავეცი, საგამოცდო ტესტები ეს იყო და ეს. ო, ძალიან დიდი ხნის მანძილზე იყავით თქვენ ამ სისტემაში, განათლების სისტემაში. აი შეგიძლიათ გულწრფელად თქვათ, როდის დაინახეთ უკვე კაფეონიშნები იმისი, რომ პოლიტიზება არის სისტემის დაწყებული. თუ თავიდანვე, როდესაც თქვენ აღმოჩნდით ამ სისტემაში,
უკვე პოლიტიზებული იყო. იცით, ისევ იმ პერიოდს გავიხსენებ, ჩემ ხანმოკლე პერიოდს, როდესაც მე განათლების სამინისტროში ვიყავი, მაშინ სულ ვამბობდი, რომ მე ჩემი ოცნებაა ცხოვრობდი ესეთ ქვეყანაში, სადაც განათლების სამინისტრო იქნება სრულიად აპოლიტიკური უწყება მინისტრის ჩათვლით. ეს იქნება ნამდვილად დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ მანამდეც გძნობდი ძალიან კაფიოდ, რამდენად დიდი ზიანის მოყენება შეუძლია ნაუცბათებ გადაწყვეტილებებს, რომელიც გამართლებულია პოლიტიკურად, მაგრამ ვნებს განათლების სისტემას თავად. თუმცა აი ესეთი აშკარა ხასიათი, რა თქმა უნდა, ბოლო წლებში მიიღო. მე ბოლომდე ძალიან დიდი იმედი მქონდა, შეიძლება იყო სისტემის შიგნით და იბრძოლო იმისთვის, რომ დაუშვათ რამენაირად გაუმჯობესდეს სისტემა. მიიღო ისეთი ხასიათი, სადაც ჩვეული ამბავია სამინისტროდან მუქარის ტონი, შეურაცხყოფა და დირექტივები, არამხოლოდ სკოლების და პედაგოგების მისამართით, ჩვეულებრივი თანამშრომლების მისამართით და სადაც, ასე ვთქვათ, საწინააღმდეგო აზრის მოსმენა არ შეუძლიათ და საწინააღმდეგო აზრი ან რაღაც სხვა მოსაზრება უკვე აღიქმება წინააღმდეგობად და პიროვნულ შეუთავსებლობად, მოდით ესე ვთქვათ, რაც შემდეგ უკვე შაშკინმა თქვა ჩემ მისამართით. ასე რომ ასეთი მძიმე ფორმით მინდა გითხრათ, რომელმაც მე მგონი ნამდვილად ლამის ჩიხში შეიყვანა უკვე სისტემა და ძალიან დიდი პრობლემებით არის სავსე განათლების სისტემა და ახლობით 2 წლის წინ დაიწყო. რამდენად ახდენდა პოლიტიკა სისტემის შიგნით გადაწყვეტილებებზე ზეგავლენას? პრიორიტეტული იყო, მთავარი ფაქტორი იყო? ძალიან დიდ გავლენას ახდენდა, სწორედ ამაზე ვსაუბრობთ ახლა. აი კონკრეტულად რომელ გადაწყვეტილებას გაიხსენებთ, სადაც პოლიტიკა იყო განსაზღვრული და არა ის რა იქნებოდა ადეკვატური კონკრეტული გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში, რომ გამოსულიყვნენ განათლების მიზნებიდან? გადაწყვეტილებები მიიღებოდა იმის მიხედვით, რამდენად მომგებიანია ეს პოლიტიკურად და ერთ მაგალითს გაგახსენებთ. პრეზიდენტმა გამოაცხადა, რომ სავალდებულო უნდა იყოს და ძალიან კარგია ეს და სავალდებულო უნდა იყოს აუცილებლად მე-12 კლასში ჩათვლით საგანი ქართული ცეკვა. და დაიწყო აჟიოტაჟი. ამას არავინ არ შეეწინააღმდეგა, რა თქმა უნდა, არავის არ დაუსვავს კითხვა, რატომ უნდა იყოს სავალდებულო, რატომ უნდა მოვაკლოთ საათები სიტყვაზე, ფიზიკას, ქართულ ენას და ლიტერატურას, მათემატიკას და უკვე საათობრივი ბადე შედგენილია და ეხლა რამენაირად უნდა უხეშადრო თქვა ჩავაკვეხოთ ქართული ცეკვა. რატომ? რატომ გახდა სავალდებულო? Ну, იმიტომ პრეზიდენტმა ბრძანა, რომ ახალგაზრდებმა ის მაინც უნდა მოახერხონ, რომ საკუთარ ქორწილზე იცეკონ ქართული ცეკვა. აჟიოტაჟი იყო სრული, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ 2000-ზე მეტი სკოლა საქართველოს მასშტაბით და 2000-ივე სკოლაში გაიცა განკარგულება და ბრძანება, რომ არ იქა უნდა ვიშოოთ ახლა ცეკვის მასწავლებლები, უნდა შემოვიღოთ სავალდებულო საათები, იყო გადაცემების სიუჟეტები იმასთან დაკავშირებით, რომ აი ამ სკოლა მოახერხა, იმ სკოლაში ეს წრეა და ასე შემდეგ. დღეს აღარავის აღარ ახსოვს. თუმცა აი ესე შეირყა სისტემა, მე ისევ გაჩერდა. ხშირი იყო ესეთი არათანამიმდევრული გადაწყვეტილება. საერთოდ რა შეგიძლია თქვა, აი ვარდების რევოლუციიდან მოყოლებული და დღემდე განათლების რეფორმაზე ძალიან ბევრს ლაპარაკობს ხელისუფლება. შეგვიძლია თქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვან პროგრესს მივაღწიეთ ამ სფეროში, ანუ გვაქვს უკეთესი განათლების სისტემა ვიდრე 2003 წელს. ამაზე ზუსტად გიპასუხებთ და არა ვარაუდით, იმიტომ რომ და ყოველთვის ვიშველიებ ამას, მართალი გითხრათ, აი ამის ნაკლებობას განიცდის სხვათა შორის ეს ჩვენი განათლების სისტემა და მე ამას კიდევ ერთხელ ძალიან კაფიოდ მინდა ხაზი გაუსვა. ჩვენ გვაქვს იმის ფუფუნება, გამოვიყენოთ მეცნიერული საფუძვლები და ზუსტად დავადგინოთ, გვაქვს თუ არა პროგრესი, არის თუ არა რეგრესი და დგევარ თუ არა ერთ ადგილას. იმიტომ რომ ჩვენ საქართველოს უფრო სწორად მონაწილეობდით 4 ძალიან საინტერესო საერთაშორისო კვლევაში. და რამდენიმე კვლევაში 2 ციკლში მივიღეთ მონაწილეობა, რაც საშუალებას გვაძლევს შევადაროთ 4 წლის ან 5 წლის წინანდელი შედეგები, მიღწევები მოსწავლეების 2011 წლის მიღწევებს. სამწუხაროდ მინდა გითხრათ, რომ არანაირი პროგრესი არ არის. და ერთ-ერთი კვლევა ეხება მათემატიკის და საბუნებისმეტყველო საგნების სწავლას და სწავლებას,
საბუნე ისმეთ ყოლ საგნებით ერთეთ პრიორიტეტად გამოცხადდა მოგეხსენებად, თუმცა ეს უბრალოდ გამოცხადდა და ამისათვის მართალი გითხრათ გარდაცუდისა კარგი არაფერი გაგვიკეთებია, იმიტომ რომ ყველას გვახსოვს მადაღებულის ტრიმესტრული სწავლება, საბუნების მეტყოლო საგნების ვითომ დაინტეგრირებული სწავლება, შემდეგ ტრიმესტრული სწავლება გადაკეთდა. ანუ არა თანამიმდევრულობა იმის მიზეზი, რომ წინ ვერ წავიდა ეს სისტემა, რადგან მე მახსოვს ახალი მინისტრების მოსვლასთან ერთად ხშირად სრულიად საწინააღმდეგო მიდგომები ინერგებოდა ხოლმე. მიზეზი ერთია და ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც საოცრებად უნდა მიექცეს ყურადღება და აქამდე ყურადღება არ ექცეოდა. როდესაც ვაპირებთ რაიმე ნაბიჯის გადადგმას ამ სისტემაში, ეს სისტემა ყველაზე კონსერვატული სისტემაა და ვერ იტანს რყევებს, იმიტომ რომ ერთი პატარა შეცდომაც შემდეგ უკვე სავალალო ხდება რამდენიმე ხნის მერე. ასე რომ უცფად გადაწყვეტილებების მიღება ძალიან საშიშია განათლების სისტემაში. თუ რაიმე ნაბიჯის გადადგმას ვაპირებთ რეფორმის ფარგლებში, ის აუცილებლად უნდა იყოს დამყარებული მეცნიერულ საფუძვლებზე. ის უნდა იყოს კარგად შესწავლილი, უნდა კარგად აიწორნოს, არგუმენტები უნდა იქნას მოყვანილი, საფუძვლიანი არგუმენტები იმის თაობაზე, რა გველის მას შემდეგ, როცა ამ ნაბიჯს გადავდგამთ, რა აქვს ამას ძლიერი მხარე და სუსტი მხარე, სადა გვაქვს ჩავარდნა ზოგადად განათლების სისტემაში და პირველ რიგში რას უნდა მივაქციოთ ყურადღება. ეს ყველაფერი მეცნიერულად თუ არ დასაბუთდა, ბუნებრივია ყოველთვის ვიქნებით ასეთი რისკების ქვეშ და რისკი ყველაზე საშიშია სწორედ განათლების სისტემაში. აი ეს გვჭირს დღემდე და გამძაფრებული ფორმით, რა თქმა უნდა, ამ ბოლო პერიოდში. და კიდევ ერთი შეკითხვა ჩვენი საუბრის ბოლოს, რომელიც განათლების სისტემას ნაკლებად ეხება, ეს არის ჯგუფი შინი და მისი კონცერტები, აქცია ერთი ხმა ქვია, ეს არის საქველმოქმედო კონცერტები, რუსთავში გაიმართა, იქიდან მოდიხართ. როგორ ჩაიარა, მაინტერესებს, იყო თუ არა ხელი შეშლა როგორც ზუგდიდის კონცერტის დროს და საერთოდ ამ პროექტის შესახებ რა სიტყვით თქვენი ძმა არის ჯგუფშენის ხელმძღვანელი და სწორედ მისი სატელეფონო საუბარი იყო ერთ-ერთი მიზეზი, როგორც ვიცით არაოფიციალურად იმის, რომ თქვენ დატოვეთ თანამდებობა. ამაზე ოფიციალურად აღარ ვიცი, თვითონ ჩაერთო პირდაპირ სატელეფონო საუბარში. ძალიან საინტერესო პროექტია, მე ყოველთვის ამაყი ვიყავი, შენი რო ჩამოდიოდა და კონცერტებს მართავდა და ახლა ასმა გადამაყი ვარ, მინდა გითხრათ, არა იმიტომ რომ ჩემი ძმა არის და უშუალოდ ამ ჯგუფის წევრი, არამედ ზოგადად, რა ალბათ არა ვარ სუბიექტური ამ შემთხვევაში, ზოგადად ძალიან მომწონს შინი და ეხლა ძალიან საინტერესო პროექტი წამოიწყო ემიგრანტების სახელით პროექტი, ერთი ხმა, რომელიც სრულიად აპოლიტიკურია და გულისხმობს ერთ რამეს, გაერთიანებას, ადამიანების თავისუფალ არჩევას და იმის შეგრძნებას, რომ ჩვენ აუცილებლად ერთად უნდა ვიყოთ, ისევ მნიშვნელობა არ აქვს ვის აძლევ ხმას და რა არჩევანს აკეთებს საბოლოო ჯამში, ჩვენ ყველანი ერთად უნდა ვიყოთ და ამ ქვეყანაში უნდა ვცხოვრობდეთ და ის ვინც ნაპირებს ქმნის, ის რა თქმა უნდა ცუცამსახურს უწევს ჩვენ ხალხს და ნაპირი ჩვენთან არ არსებობს, ერთი ნაპირი გვაქვს და ერთად უნდა ვიდგეთ. აი ეს არის მთელი, ასე ვთქვათ, ლეიტმოტივი აი ამ პროექტის. პირველი კონცერტი ზუგდიდში ჰქონდა და იცით კიდევაც როგორ დავიწყეთ, თუმცა ისეთი მუხტი წამოვიღეთ ზუგდიდიდან, მე მართლა ნამდვილად ძალიან ბედნიერი ვარ. რაც შეეხება რუსთავს, აქ ესეთი ხელის შემშლელი ფაქტორები არ იყო ნამდვილად, თუმცა მერიამ არაფერი გააკეთა იმისათვის, რომ დახმარებოდა კონცერტის ორგანიზატორებს იმაში, რომ დაუშვათ ჯებირები მიეცა ელემენტარულად და ტერიტორია შემოეღობათ. დამთავრდა რამდენიმე წუთის წინ და სრული ანშლაგით, მინდა გითხრათ, და შემდეგ კონცერტი უკვე ბათუმშია ბათუმელებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. მე მიმინოშვილი პასუხობდა მთავარ კითხვას, მე ხვალამდე გემშვიდობებით გმადლობ, რომ გვიყურებთ.